მეგობრებო, ჩამოვიდა ჩვენი თემუს ამანათი. ამანათი ჩამოგვივიდა მეგობრებო, მოგესალმებით. ბავშვები ძალიან დიდხანს ელოდებოდნენ. ახლა დავიწყოთ გახსნა და ძალიან პატარა ჩა. ისევ ერთ-ერთს ვიღებთ, ანუ ერთი მე ერთი შენ. მიდი, შენ გაჭერი ხა. ყველაფერი. ძალიან პატარა ჩანს მეგობრებო. ანუ ხო. იმდენი რაღაცა გამოვიწერეთ და რო რა ვიცი. სულ ცოტა რაღაცა. უყურე. ნუ. არა და იქნებ მოუღდეს. პატარა, მაგრამ რო კიდე გეგონა. კაი, შენ ეს შენ გახსენი, მიდი აქ მე შემდეგი მე. გაიცა, არა მოიღო ჯერ არაფერი. ერთი წუთი კამერა არ ვიხედი მისო. ჩვენ მეგონა, მე მეგონა რომ გამოვიწერეთ 15 სანტიმეტრიანი ვარსკვლავი ამ დროს ეს. 6 სანტიმეტრიანი ჩამოვიდა. აი ჩვენი მიდი ახლოდან. ლამაზია მეგობრებო და იქნებ და გამოვიდეს. არა და უნდა გავაკეთო კიდე მაგ ეხლა მე. აი როგორი აბა. აბა შემდეგი ძალიან თითქნა აბა შემდეგი. ხო, ჩვენ 15 სანტიმეტრიანი მეგონა რა ჩამოვიდა. ეუ, რა საყვარელია! ნახე რამდენი ბანტებიც მოყვება. აუ, რა კაია! ეს პროსტა მიშურაა? ხო და დავკიდოთ კამოდზე და ბანტიკები მივმოგროთ. აუ, მეგობრებო, უყურეთ რა აუ, ნახეთ რა საყვარელი მე ვაჩვენო. ნახეთ როგორია. უყურეთ. ესე გაკეთებ, ესე რჩება. ფორმა შეგიძლია შეუცვალო. დავიცადე. და უყურე, ფორმა შეგიძლია შეუცვალო. 3, 4, 5. ნახეთ როგორი ბანტებია. ესეთი ექვსი ცალი მოყვება რომ გავუკეთოთ. კამოდზე დავკიდოთ მაგალითად. აი ესეთი უსაყვარლესი ექვსი ცალი ბანტი. აი, ახლოდან კი. არც ისეთი კარგია, მაგრამ შორიდან დათოვია. ძალიან ლამაზია. ეხლა ჩემი ჯერია. მიდი. მიდი, გახსენი ჯერ მიდი, მიდი, მიდი. კაი, კაი, კაი. ბუჩარეიქები. ბუჩარეიქები. რა ხელაა? 10 სანტიმეტრიანი? მეტრა. აა. 10 სანტიმეტრიანი იცი რა ხელა? აი ამ ხელა. 10 უი, 10 მეტრი. 10 მეტრიანი ეგ არ არის. აბა სულ სხვა არის? 11 მეტრიანი, ხო, ეგ სხვა არის. აბა ჩართე. მეგობრებო, ეხლა ვერ ჩართავთ, იმიტომ რომ არ ვიცი. არ ბატონები. აუ. კაი, მერე ჩავთავ და ვანახე. გაიჭირე და ნუ კაი, კაი, ვარსკვლავების გარდა ყველაფერი მაქვს. ლამაზია. არა უნდა შენ ბატარეიკა უნდა? ხო, ორი ცალი. ნახე როგორ. აუ, რა ლამაზებია. შეიძლება გვაქვს ესეთი. იცით როგორ ფერი ლამაზებს? ცისფრად თუ ვუჯებ, თუ თეთრად რა. აბა შემდეგი მე. ეს რა არის? ეგეც ვარსკვლავი იქნება. მოიცა გავხსნი. მოდი, დაგეხმაურე. всё, ვიპოვე, ვიპოვე. მოიდა, მოიდა, მოიდა. ეგეც ვარსკვლავი. აი, ეს შენი რაღაცა. ხო, დედასი პატარა პალეტკას. დედასი პატარა მივიტან და ვაჩვენებ კარგად. დედას პატარა თვალის ჩრდილი. თეთრი ხო? ხო. всё, всё. მაინე როგორი ცისქნა ეგ? რატო ცისქნა ნორმალურია? ნორმალური არ არის ცისქნა. ერთი ფერის არ გვაქვს ჩვენი ეგეთები არა მაქვს. ხო არ გიყიდით მაღაზიაში. აი. კაი, ესეთები არ მაქვს ჩვეულებრივი ყუთის ბატარეიკები იდება აქ. მე აჩვენე მიდი. აუ, კაი, მე ვარ. საათს რომელიც აქვს? ამ საათს. დაიცა მოგცემ ახლა. რატო? საიდან? იმიდან ამოვიღოთ. მალე მაშინ კარგა. ორი უნდა მომცე? აქედან მაშინ კარგა. და ესეთი არ გახსენე და ვაჩვენებ. შვიდები მეც არა მაქვს. ნახეთ რა პატარა. თვალის ჩრდილი ესეთი. კი, ძვირი კი არ გვირდა, მაგრამ კაცია ძალიან. ძალიან აი ყურეთ როგორი კაი თეთრი. კაია. მილე მიდი შემდეგი შენ. აიდე ესე იყო. და სად დაგიდო თვალის ჩრდილი? აქ დაგიდებ, კაი ჯერ. შემდეგი შენ უნდა გახსნა. ვაუ! არისო. Jingle bells მოდი. Jingle bells, jingle bells, jingle bells rock. Jingle bells. ამ ვიდეოში მოვართოთ ვერ? თუ სხვა ვიდეოში? ვილე დღეს მოვართოთ? ხო. ეხლა გაკვეთილები, მოდი ხვალ მოვართოთ. არა. მე მარტო მარტო ქართული და ბუნება ხვალ მეტი გაკვეთილი მაქვს. მარტო მარტო ქართული და ბუნება მაქვს მარტო. ანუ ფუნთის ბატარეიკები უნდა და აგე როგორ ამატებს ერთი ბურჯი ერთი. შეიძლება ვაფშე ხვალ გავაკეთო. მე მაქვს მარტო მათემატიკა, ქართული და ბუნება. აჩა მოასწრე მაგრამ შეგიძლია ხვალ. მიდი ახლა შენ. მიდი. დაიცვა კამილე ეხლა დაიცვა. ვანიშებთ ამ მოსაცნები. ბარემ მეორეც ამოვიღოთ, ორივე ერთნაირია. ერთნაირები ვიყიდეთ საახალწლო. ჩვენგან. აუ, მე არ მინდა ხო? You merry I wish you a merry We wish you a Merry Christmas. მე იგაზია თანა. Oh, we wish you a Merry Christmas. We wish you a Merry Christmas. მილე მეორე მხარეს შეიცვი. We wish you a Merry Christmas. We wish. წვდები ბავშვებმა. ეხლა მე. მილე მიდი. აუ კაია, ვანიში საყვარელია. ექვსი ლარი გინდა ექვს შემდეგი. Wow. What is this? What is this? ეგ No, Camila, no, Camila. 10 მეტრიანი თუ არა? იქნება ხო 10 მეტრიანი. კიდე რომელი ვიღაცაა მგონი? აქ. შეიძლება ეგ შეიძლება არ ვიცი, ანუ შეიძლება ეგ არა, ეგ არის ნუ ჩანს. აბა როგორი? და კედიც მოყვება? მე რა ვიცი. კი. მე რა ვიცი, კამილო. რომელია ეგ რომელი? ძალიან მაინტერესებს. აა თვითონ იმ ბლოკში უნდა შეაერთო ეს ესე იგი. ერთი თუ ცეკვანი ბლოკი ხო, ესე გამოდის. მე მეგონა თვითონ ბლოკი არ იქნებოდა უფრო კაია. ბლოკი. ეგ არის 10 მეტრიანი. პატარაა და მაგიტო. მე უყურე! რა ციცქნა, ანუ 10 მეტრიანი ეგ არის, მაგრამ ციცქნაა და მაგიტო. უნდა შევაერთოთ? ხო, ბლოკში არის შესაერთებელი. აა, USB შესაერთებელი აქვს. აა, სად შევაერთოთ ახლა? მოვიტან და რატომ მოიტანე ხო? ვაუ. USB შესაერთებელი აქვს, აბა ისე ნახეთ რა გამოვა. და და და. მილე, ლაშია? აა. აა ის აქია. მე ტელეფონი ან მე შევაერთებ. შეაერთეთ, აგერ და აჩვენეთ მე. მიდი, მე შევაერთებ, შენ კიდე იქით აჩვენე. თუმცა. მალე მიდი. всё. აი რა კაია. გრძელია, მე, ანუ გრძელია. ხო, გრძელია ძალიან შეხედეთ ესეთი იმიტომ არის პატია, ნუ აი ესეთი ძალიან ძალიან ესე თხელი პრობლემა თხელია და მაგიტო. ანუ როგორც გინდა ესე შევაკეთო რა. და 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 დავარდა მილე ხო და მაგიტო ჩემს პატარა. თეთრი გამოვიწერო და თეთრი მოვიდა. თავიდან მინდოდა ყვითელი, მაგრამ ნამდვილ გამოვთქვათ თეთრ ცისფერ ფერებში და მაგიტო არის მაგიტო გამოვიწერე. Oh, jingle bells, jingle bells, jingle all the way. All the ways are in one house of business. მილე მიდი, ეხა შენ. ეხა მე любой. მე რომელიც ამოიღე რომელი მე რომელი. უი რა საყვარელია! მეორე ნადვიზი. სასაფილოა. აბა დამაჩვენე. აუ და რა ლილიპუტები. არ შემიძლია. ეს ვითომ სათამაშოა უბრალოდ რომ ნაძვის ხეზე და პატარა თიძზე ჩაიქიდე. ხო. ნამდვილი ნაძვის. მილე ეს შეიძლება ტოტზე ჩასვა უბრალოდ. სხვა ტოტზე. და ნუ მოვიდა პატია პატიები. უი პატო. ამ ძალიან ისაა, მაგრამ ძალიან ლამაზებია და ძალიან ბრტყელები და იქნებ და აბა შემდეგ. იქნებ და ჩაეტიოს ტოტზე. აბა შემდეგი მე. ძალიან ციცქნა მაინც. აი აი. პარდაზე! ვაუ! კაი და ორი ძალი რატოა? ორი ძალი რატოა? ალბათ აი თოფაში მაინც მოგეწონეთ ყველაფერი, ხო? ხო. მეგონა რომ არა არ დასრულდა ჯერ. პულტიც აქვს ესეთი. დაიცა. მგონი ორი ცალი მოგვცეს დე. მაგარია თუ ერთი გვაჩუქეს. ნაპრიმერ ერთი იქით დაიცა, ლოჯაში და ერთი აქეთ. ვნახოთ ჯერ. დაიცა. აგე, აბა ეს სხვანაირია. დაიხმარო? შეიძლება ეს დაიცა დე. ოპა, ოპა, ოპა. ეს შეიძლება ვაფშე ზევიდან უნდა გავუკეთო და ეს კიდე ქვევითებზე. რა არის საქმე? ერთნაირები. ერთია უბრალოდ ეს გაიშლება სავარაუდოდ, ხო? და მერე დაიკიდება ფარფლი. ნუ კიდე რა ესეც ხო USB-ია. ხო, უყურეთ როგორი პულტი აქვს, ანუ რომელი მე კი, მაგრამ ეს ციფრები რო არის, რომელი ხო, რაღაცა სიჩქარე ან სხვადასხვა რეჟიმებია. ხო, ალბათ ერთი არის. ნაპრიმერ ერთი არის ყველაზე ნელი. მიდი. მიდე ეგრევე არ ჩაერთო, ჯერ უნდა. დაიჭირო. აბა დააჭირე პულტი. მიდი. შიგ თუ არის ბატარეიკები საერთოდ. არის. აი ესეთი რგოლებია, ესე ანათებს რგოლებად, შეხედეთ. აბა ბატარეიკები უნდა. აი ესე რგოლებად ანათებს. და ეს ხო შეიძლება კიდე მოაცილო, ანუ რომ მოაცილო და რგოლები რო არ იყოს. კი! ნაგერ იცვლება რეჟიმი, აჩვენებ ერთ დააჭირე. ერთი წუთი ისე ძალიან სწრაფად არ დააჭირე. მერე? და ეს არის ხო ეშლება რომ ის ანუ რგოლები რომ აღარ იყოს. არ ჩიმჩიმებს. ხო. კი იშლება, აბა რა, თორე ესე რა არის. აბა კიდე სხვა. გაიცა. ვაუ, როგორ ანათებს ხაზევად ტელეფონზე. აჩერე. აა, ეხა უფრო კაშკაშად ანათებს. ეხა უფრო დაბალ შუქზე, ეხა უფრო მაღალ შუქზე. ეგ ერთი რეჟიმია. ხო, ვითომ აი ესე ჩააქრება ოდნავ, ისევ აინთება ოდნავ. ისევ აინთება, განათდება ისე. აჰა, ეხა ციმციმებს ძალიან. პა პა კაი. აი მე კარგია ძალიან. რა ეხლა ერთ ყუთში ჩავაგდებ. რო გაქვს დაბლა ტორტინის ყუთი რო გიდევს. შიგ ჩავაგე ესენი მერე. ოღონდ არა, შიგ უკვე აღარ ადგილი აღარაა. კამი გადმოიღე საათი. აღარაა ამანდ უკვე ადგილი. დაიცა მაშინ დედას პომადა გავხმე. დედას პომადა რო დედამ თვითონ რო ჩვენს არ შეიძლება. არა. ბოლოა? დედას საქმე აქვს შუებს აკეთებს. აღარაფერი აღარა? არა, всё. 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 დე მაგ ყუთში ადგილი აღარაა უკვე. ამ დროს მე შუებს ვაკეთებ და ჯერ მზად არა მაქვს. საღამოს თუ მოვასწარი და თუ ტელეფონმა გამიქაჩა. ნახეთ როგორი საათია ეს ეგ არ გახსნა, ეგ არ გახსნა, ეგ არ. არა, გავხსნათო დედა. არა, მამას შუებზე თუ არა და ხვალ გაჩვენებთ. ეს მე მგონი ეგ მამას. ეს გავხსნათო დედა, მაგრამ დიდად გავხსნათ? გახსნენით, ნახეთ, მაგრამ მე გავხსნე. აჩვენებთ, მაგრამ არა მოიგოთ. ესეთი უბრალოდ დღეს კი თითქმის არ ჩანს. მაგედე. ნელა ნელა. ცუდად დევს. მოკლედ თითქმის არ ჩანს ეხლა როგორ დე აგე დე. ერთი წამი. მაჩვენებ? ირაკლიმ თავისთვის smart watch-ი შეუკვეთა. აი ესეთი დიდი, როგორ ვთქვა, დიდი თვითონ საათის. აქვს დასარეკი ბუდილნიკი, კამერაც აქვს სენსორი თვითონ დიდია. კამერა ხო. და ესეთი შავი და რა ესა? რემეშოკია. ეს არ სრიალა. სილიკონის, მოკლედ მე მგონი მოეწონებათ. დაბადების დღეზე ვაჩვენებ, კიდე აქვს პირიპისკები. დააფარებ ბეკო. ალბათ დათო რომ ისდები ხართ რაღაც ისეთი. წავედით ჩვენ მოვრთოთ სახლი. ხო? არ აჩვენებთ, მერე ჯერ მორთეთ და მერე აჩვენებთ რა ადგილები მორთეთ. მერე მამას ვაჩუქოთ და ალბათ გავხარდება. ალბათ რატო გავხარდება? საათი მიყვარს. აჩვენეთ აბა უფრო სწორედ ჯერ მორთეთ და მერე თან აჩვენებთ როგორ მორთავთ, ხო? ხო. მიდი ესენიც მიალაგეთ, ეხლა ბავშვები გააგრძელებენ აუცილებლად უყურებთ ბოლომდე. დავაცხათ ეხლა შოკოლადი, აი ჩემი შუები მეგობრებო, შოკოლადი უკვე შედედდა. პლიტკა შოკოლადი ავიღე და დავადნე. ვაჩვენოთ მერე როგორ გავაკეთე? და ერთი აიღე თუ ორი? რა? თუ სამი? ერთი პლიტკა. ქმორი. რა დედა? ქმორი. რა ქმორი? გამოდი. ყველაფერი აჩვენეთ რაც მორთეთ. ნახე როგორია. ანუ მორთული უნდა ვაჩვენოთ, ხო? და არა როგორ ვრთავთ. ხო. აბა ეხლა კამერა შეჭამს და მეტყვის როგორ მოეწონა თუ არა. მეგობრებო, უყურეთ რა მოვრთეთ. პირველი და ულამაზესი რაც არის, იცით რა. აი ის უყურეთ. რამე ხო საერთოდ. შემდეგ აი ეს ნაძვი. ეს უკვე მორთული. აბა კამილა ეხლა გასინჯავს და გვეტყვის როგორია. აბა. ცხელი აღარაა კიდე. 3 2 1. უყვარს კამილას შვები ძალიან. ვკუსნა? ძალიან გემრიელია. ცოტა კიდე დარბილდება, ცოტა ხანი კრემი რო გაუჯდება, ცოტა კიდე კარგი უფრო იქნება. ნიამ ნიამ. 10-დან 30000. 10-დან 50000. შენ მოგეწონა შენ? შენ ისედაც არ გიყვარს ტკბილეული მაინც და მაინც. შენ უფრო კაცური საჭმელები გიყვარს. 10-დან უმთავრესამდე. 10-დან უმთავრესამდე გვითხრა კამილამ. რა, აი ესეთი. განტებით. და ძვრება რომ დაკიდოს რომ ჩამოვკიდოთ ჩვენი განათება. აი აქედან დასაწყისი. აი ეს არის დასაწყისი. აი ახლა ეს როგორმე უნდა გავაბათ. მოდი დავხუროთ ჯერ ეს. თქვენ გინდათ რომ ჩანდეს, ხო? და აქ ბოლოს ბერიუმს. ეს არის ხო? ეს ჯერ უნდა გავუშვათ როგორმე ბოლოში, მოდი ესე ვქნათ ჯერ. აი ესე როგორ რაღაც და გავქაჩოთ. რა გავიგე როგორ აქცება. იმიტომ რომ მგონი სხვანაირად არ გამოვა. არა, არ მომწონს რაღაც ეგრე. მოდი გადავიფიქრეთ, აი ახლა პრიშეტკებზე გავაკეთებთ, აბა თუ გამოვა. აი ყველა ის თითო პრიშეპკაზე. მე მგონი უნდა გამოვიდეს წესით ეგრე. ან დაიკავებს თავის დაბლა ჩამოვარდნილს. ხო. ეგრე. ჩვენ გვინდა ისე შეგვიძლია ხო? თუ გინდა გავასწოროთ. ხო, მაგრამ აი ის პირველი რატო კიდია ეგრე? აი ესე გამოგვივიდა, მაგრამ სიგრძეში ძალიან გრძელი არ გამოვიდა, იქ კი 3 მეტრი წერია, მაგრამ მხოლოდ იმიტომ, რომ შტეფსელი გვაქვს მაცივრის უკან და შტეფსელის სიგრძე არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ უფრო უკეთესად გავაკეთოთ. დედიკო, ესეც შეგვიძლია სხვაგან. არა. აბა შენ თვითონ გააკეთე. მოკლედ აი ესე გავაკეთეთ მეგობრებო. მაინც და მაინც ძალიან სუპერი არ არის და რო ვთქვათ, რომ ძალიან კმაყოფილები ვართ, არა, მაგრამ მაინც ლამაზია. ცოტა ისევ უფრო გრძელი რო ყოფილიყო, კიდე უფრო დაბლა, კიდე უფრო კარგი იქნებოდა. ხო დე? მაგრამ ხო მაინც არა უშავს. ესენი ბავშვებმა შეუკვეთეს, თავისი არჩევანი იყო ეს ყველაფერი. აი ესეთი სახალხო განწყობა გვაქვს მეგობრებო. ძალიან დავიღალე დღეს, იმიტომ რომ ზემოდან შოკოლადი იყო ესეთი დედა. ალპენგოლდის შოკოლადი დავადნე, ჩვეულებრივი რძიანი რომელიც არის. რაღაც არ მომეწონა, ისეთ რაღაცნაირად შედედ და ეს რაღაცა აი ჭრასავით შეიკუმშა რაღაცნაირად, ესე ადგილ-ადგილ არ მომეწონა. ჯობდა ისე ჩემით გამეკეთებინა მინანქარი. კიდე მქონდა ფენოვანი ცომიც და ვფიქრობდი ტრუბოჩკებს გავაკეთებ მეთქი, მაგრამ იმდენი გამომივიდა ეს შუები, რომ ტრუბოჩკები აღარ გავაკეთე. ტრუბოჩკებს კიდე სხვა დროს გავაკეთებ. ამას უყურეთ, ამას უყურეთ, ამას, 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 ამას. აი ესეთი ამბები მეგობრებო, გარეთაც ვისეირნეთ, შოკოლადიანები ჭამეთ. აი აქედან აიღე. ყველა ერთნაირია ეხლა. არა, ეს ჩხერები ახალი დადებულია. ხო, მაშინ აი ესენი ჰა. მე ერთნაირებია ისე ყველა ერთნაირია ხო რა ვიცი. ახალი დადებულებიო. ასეთი ამბები. მერე რა ახალი დაგიდებთ ახლა ვიდეოს. ბავშვებმა ვიდეო გადაიღეს. ერთ მომენტში მთხოვეს, რომ სასაცილო ხმები დავადოთო ვიდეოსო, მოკლედ დავადეთ, ცოტა ვიმაიმუნეთ, ვითამაშეთ. ძალიან სახალისო ვიდეო გამოგვივიდა, ასე რომ აუცილებლად უყურეთ ბოლომდე ჩემო ძვირფასებო. და წავალ მერე კიდე TikTok-ებსაც დაგიდებთ აუცილებლად, თორე ძალიან შემაგვიანდა, მიყვარხართ და რა თქმა უნდა გამოიცადეთ ჩვენი არხი..